bananas. Oh. Ხედავ, როგორ ვიცეკვე? შვენიერი, შვენიერი, ლამაზესი. რა ვიცი? მოგესალმებით. როგორც ხედავთ, დღეს ჩვენ უშუალო გაკვეთილი გვექნება, ვისწავლეთ მუცლის ცეკვას. მუცლის ცეკვა, მეც არ დაგაკლებს დივან ხვიდობისა, ჩემო საქართველოს დივან ხვიდობისა. ვიხვდით, რომ მუცლის ცეკვებს გავივლით დღეს და მე მინდა გირჩიოთ. გირჩიოთ, რომ თქვენს მეუღლეებს ჩუმად გაუკეთოთ აი მსგავსი ცეკვის სურპრიზი. ამასთანავე მე ჩემს ქალბატონებს ვეწყურო პირიქით, ზედმეტი წონა არ შეგიშლით, ხალხს და ძალიან კარგი საშუალება მუცლის ვარჯიშისთვის. ალბათ შემოსავალი არ მიწკენ რომ ვითხრა, მაგრამ გაგიჭირდება რომ მარტო ასწავლო ეს ეს. მე ვერ გასწავლი ამ ცეკვებს ნამდვილად. ხო, მაშინ მე მინდა მოვიწვიო რეგალიებს უსმინეთ. ორგზის ოლიმპიური ჩემპიონი საქართველოსა და ევროპის მასშტაბით ნინო ლეჟავაძე. არ შეულებრივი და ჩვენი ულამაზესი და მარაველი ნუკი კოშკელიშვილი. ნუკი კოშკელიშვილი, გთხოვთ შემოგწერო. მოგესალმებით. მოგესალმებით. მარაულო, ჩარტი. აი ასე. როგორ ახარ, როგორ ძანდებით, რა თქმა უნდა, როგორ ახარ. დიდი მადლობა, კარგად. თუ დღეში შარეში გიორგი. პირიქით, პირიქით მიგიწყვეთ. მე გიორგი, ნუ ის ძალიან კარგად გამოდის. მაქს ნანა. ხო, ნამდვილად. და მე მინდა უცხანებს, რომ მინა ჩვენ პატარა საიდუმლოს დაგვიდებს ამ ცეკვაზე და მე მინდა რომ ძალიან გვინდა რომ მოგვიყო პატარა ისტორია ამ ცეკვის შესახებ. მეც მაინტერესებს ამ ცეკვის ისტორია ნამდვილად. გისმენთ? ესე იგი აღმოსავლური ცეკვა თავიდან არ იყო ესე ვთქვათ რაღაც კონკრეტული ქორეოგრაფია. ეს მოდის ჯერ კიდევ ძველი ეგვიპტიდან და თავიდან აღმოსავლური ცეკვის ამ სპეციალური ლეთებს ხონდა სამედიცინო დანიშნულება. ანუ რას ნიშნავს ამზადებდნენ? ჭრილობებს არჩენდა. ამზადებდნენ ფეხძიმე ქალბატონებს მშობიარობის პროცესისთვის და ეს სპეციალური მოძრაობები ეხმარებოდა ქალბატონებს, რომ უმკინველოდ ჩაეულო მშობიარობა. მოიცადე და შენ ახ ამბობ რა აი. და ეს აბა მი. აჰა, შეხედე. კი ბატონო. ეცამე, ეს წარმოიდგინე იმ დროს იქ. ხო. იმ დროს. არამ ხანას ხო სწორად? არამ ხანაში რო ყოფილიყავ და იქ ეცხოვრ. როგორი წელი იქნებ? მესამე. რომელი არა? როგორი? არ ვიცი, არ ვიცი. ალბათ იქ რომ ეხა უცბად რო ჩამაგდო, იქ გადატრიალებას ვუყურებ. აი, დაგჯერე. და პირველი იქები აუცილებლად. და ერთი წუთი რაღაცას მაგადაცემა და ხო და მეორე დროარი დავიწყოთ ახლა დავიწყოთ დავიწყოთ და შევუდგეთ გაკვეთილს აბა დავიწყოთ გამომყევი. აუცილებლად. და მე წავედი ნახო. 1 წუთი შემოდიაქ. ეს ეხა რომ ჩავიდი რა. ეხლა მიხვდით ხალხ რა შეასაქმე. 1 წუთი მოძიც აქ. ეხლა მე მიხვდი. ეხლა წარმოიდგინე პატარა ხარ ემბრიონი 8 თვის.
ისე შეიძლება ზიხარ და გარე დახდება ეს. ყველაფერი გამოხვალ, აბარა მარტივად. მე მივხვდი რა დანიშნულება. ძალიან მაგარი იყო. აბა ჩემთან აბა ეხა თქვენი ციდა თქვენმა ქალობა, იმიტომ რომ მე არაფერ შუაში არავარ. აი ეს. მე აქედან დავთქმები თქვენს წვალებაზე. აი ეს კაი, აი ეს რაღაცა ოდნავ გავიგე. დავიწყოთ მარტივი. მე მინდა რომ შედავდე ამ ყველაფერს. მიდი აბა. აბა. მოძრაობები უნდა იყოს თავისი წამოსული მოძრაობები. ნუკი საცეცხლოა, ნუკი. მე გავერთე. აი, ეს ნახე ზუსტად მიმეორებ. ეს მეც გამიგეს. ვერ შევი ეგრე. ავაჩქარეთ. ჩვენ გვაქვს რა გავაკეთე? მე შემომხედე მე. და მე სხვა ხა, აი გავაკეთე. აუწყოთ. რა ისე? 1 2 3 4. 1 2 3 4. 1 2 3 ეს არის ეგრეთ წოდებული შიმი, აბა, რომელიც ძალიან კარგია. რა რა რა. სეულისთვის, მუცლისთვის და კალმის ორგანოებისთვის. აკაცელავ. ხო, ამას კი, ჰა. ოჩა? მე თეზოფად. ზერია. კიდე გითხრა როგორ კეთდება ეს? ყურადღება საიდუმლო, ფეხებს ამოძრავებ ძალიან სწრაფად. და ეგ არის. გამოსახვალ. აი, შეგიძლია ცალით, ციხლით. და ეს არის. ცალით. ეს არის სტრაფიში. ეს არის უკვე ნელიში. სტრაფი. კაი, აბა ეხა ის როგორ სწავლი? აი ეს რაღაც მოსასწაული. თან აკეთებ, შეხედე, თან მასწავლე. დავდეგი პროფილში. ძალიან კარგი. ხო, აბა, ზედა ტალღა გაქვს, ძალიან კარგი. აბა, ზედა ტალღა მაქვს. აბა, ის რა გაიქვი? ზედა ტალღა მაქვს. მე მაქვს ზედა და ეს არის გაჭიმე პრესი. ქვედა რომელია? ქვედა ეს არის. ეს არის ზედა. ეს არის ქვედა. ზედა. ამას ქვია ველი როლინგი. აი მე მქონია ზედა ტალღა. ვიზობთ აბა ზედა. აი ეს ამას რო აკეთებ ხომ რაღაც მიერად და თან რო ამოძრავებენ, არა? ახლები. შინაგა მიცელი. ერთი, მოძა, მოძა. თანე, ვაი მე მომწე. 1 2 რაღაცა ნაწლავი გადამეხარა. სუნთქვა ეს ყველაფერი არის სუნთქვა. ჩემი საყვარელი მოძრაობა, რომელიც ასე ძალიან კარგია. აბა, კალორი ფორმებისთვის, ამის ქვია butterfly. აბა. ზედა. და არა, შენ ტექნიკა გვითხარი. სუნთქვა. რაგადა აი ეს სუფა იოგაზე. მე მივხვდი. აი გარის როგორ სპირიგო მსახურო. ეგ ეგ პატარა ლეგი სუფა. ანუ გულწრფელ. არა, ნუ სასწრაფად. გულ თავრო და მე თავრო და მე ხო. მოდი ცოტა გავფალისე. აი ეს. კაი, კიდე რა გავფალისე. აბა, თუხლებზე? ა? მე ის ვიცოდი ეს და იმიტომ ვიცოდი. დავწეკე. მარჯვენა ფეხი არის გადადებული მარცხენა ფეხზე. ხო? და მეწევი ჩილი. ფეხები არის დაჭიმული. აგვაქვს ჩვენი სხეული მაღლა. ოჩა? და საუნი ჩარყა, ჩარყა. აი ასე. ოპ, ოპ, ოპ. სად ჩარყა, ვერა. სად ჩარყა? აბა გავაკეთე თუ ბატერფლაი? რაი? ბატერფლაი რა ვერ დაიმახსოვრე. აი ამან რა უნდა კანჩალოა შეხედე. არაფერი არ აქვს. და გავეცე. ხო, აგერ არის. ეს შეუძლია მარტო და შევეგუოთ ამ ამბავს. გოგო, სულ თქვა მე მივხვდი. კენი?
Ну, да, хлоп. Да, хлоп. Чем гану? Арахтери аргамова. Мы ама смыли. А по моди, айци ем, айци. Садари, асакшери майс. Морча, айгду, агарица. Арба, сани, де моди. Сватай, шорис, мама, гаца, бисеква, сакмот, актуалурия. Зират, гиребули. Чем и гипуца, эхо, адрепрессии, помегом, ребу, эхо, агарат. А канчалове. Белый роли. Что так учи, я пиздал, ага, так и мало. Шими? Шими ромелия. Ай. А, да, нахуй, мамуль. Видите, да, ты роди, ими то роди, смаги, спи, смаг, мошу я буль. Кидер ари? Батер фалай руку ари? Айс, я гараса, цаке тэпи. Могли, твет кон зекаве. Айс. Эсэн из гаге. Ай, айс, эни, хабе. Эс арис индури схэлэ, бида арен эрик авширэ. Ага, бурэ хэлэ, я усли секотен ар. А, драм соло зугада, так, скашо були хэлэ, би ануар, серти позициям, дуром, тмияни акценти арис. Да, да, хоть тут мы взяли актуалуру, я сейчас су танамедрон меня, мы сами скажем, так, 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 так. Ай, су там ведь смотрится, так, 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 так. Кипопи си не тези? А, о. Да, я тебе да. Техилы, техилы. Шен шарши, хорошо, ну да, я цеква. Мне мои интересы, с рогори видео их не ваше, не рогори гамова, я цеква. Марто мне ара, что я конкурс игра. Ты сакарту вас интересы, что айда гахтер, чеули. Эрис. Рога гахтер, чеули. И к неба сюрпризеби, призеби, сихварули, ура, моки, тква. Саду на шебе, да, не мисли, что дала икон. Я хочу идти в фейсбук из клетки, мара у нас ставилась. И цепло, мне лайк, мой голос. И к нему гамарджобу. У Марти Весиц Эсебия. Хобо, шабат вирас, гатара чвентан. А если энергиури, швенери дила. Дагем шудобебит. Хобо, мара санам дагем шудобебит. Рала мази хара, это хелац мин да агунишно. Амсила мази спонзада. Вис мадлоба. Вис. Мадлоба раткма онда магазия каприс. Магазия каприс. Магра, мэс камари ула мазеси ми. Этия Ниноси, Нино гамикет. Ма, ула мазеси. Хватшин мэц мацуя колопери Нинос хелит гакете були. Мэ мадлоба дедас роме ман. Дили дами утаватан. Сац мэй да чамацу. Диди-диди мадлоба ру. Чуэн та эртад гаатар дила. Дагем шидо бебит. Мама, шехвадравде.